დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაციამ ქალები სამართლიანობისათვის პროექტის ქალები აქტიურ პოლიტიკაში ფარგლებში თელავის სამოქალაქო საზოგადოების წევრებთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანი იყო ღია მმართველობის პრინციპების წახალისება და დიალოგის ხელშეწყობა მოქალაქეებსა და მმართველი გუნდის წარმომადგენლებს შორის. პროექტის ფარგლებში ორგანიზაციამ თელავისა და ახმეტის აქტიური ქალბატონებისთვის სამი კვირის მანძილზე უკვე ჩაატარა ტრენინგები თემაზე კომუნიკაცია და ლიდერობა, ქალთა უფლებები და გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში და პოლიტიკური იდეოლოგიები და პოლიტიკური პარტიების პლატფორმები. აღნიშნულ შეხვედრას ესწრებოდნენ ქალაქის მერი პლატონ კალმახელიძე, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების ქალთა საკითხებზე მომუშავე საინიციატივო ჯგუფებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. ფრიდრიხ ჰერბერტის ფონდის მხარდაჭერით, ესე იგი ჩვენ მივახციეთ იმას, რომ სოფელ დავდივართ და ასე ვთქვათ, მოვიპოვეთ ქალები, რომლებსაც უნდათ აქტიურობა, მაგრამ არ იციან როგორ გააქტიურდნენ და როგორ ჩაერთონ ამ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ჩვენ ძირითადი მიზანია, რომ ხელი შეუწყოთ ქალების აქტიურობას, რომ ისინი ჩაერთონ აქტიურად პოლიტიკაში. დღევანდელი შეხვედრა მნიშვნელოვანია თავისთავად იქიდან გამომდინარე, რომ ქალების აქტიურობა და საერთოდ ქალების მონაწილეობა პოლიტიკაში ჩემი მხრიდანაც და საერთოდ ვთვლი, რომ მე მივესალმები და საერთოდ ვთვლი, რომ ეს აუცილებელიც არის, იმიტომ რომ რაც მეტით ჩართულობა იქნება ქალების მხრიდან პოლიტიკაში, ეს მხოლოდ და მხოლოდ სასარგებლო იქნება ისევ და ისევ ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. ისევ ადგილობრივ ხელისუფლებაში იქნება ეს თუ პარლამენტში.